თელავის დემოკრატიული ჩართულობისა და განვითარების ცენტრში საქართველოს წყალშემკრები აუზების მართვის პროექტის პრეზენტაცია გაიმართა, რომელშიც გუგულის, ნაფარეულის, მეოთხე, მეორე და პირველი საჯარო სკოლების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. პროგრამის მთავარი მიზანი ბუნებრივი რესურსების, ეკოსისტემების მდგრადი გამოყენებისა და მართვის გზით საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობის გაუმჯობესებაა. დღევანდელი ეკოკლუბის შეხვედრა USAID-ის დაფინანსებითა და ხელშეწყობით ჩატარდა. ბავშვს სწორად მივაწვდით პრობლემას, თუ სწორად ავუხსნით, რა სარგებელი შეიძლება ჰქონდეს ქვეყანას, იმით რომ მათ ექნებათ სწორი მოპყრობა, სწორი დამოკიდებულება, სწორი გამოყენება ბუნებრივი რესურსების, ეს იქნება ძალიან სწორი და საზოგადოებასთან ურთიერთობა, როგორც ესეთი ცნობიერების და მიღწეული დაძლეული იქნება ზუსტად გრძელვადიან პერსპექტივაში. მე ვფიქრობ, რომ ეს არის საინტერესო ჩემთვის გამომადგება ცხოვრებაში და ბევრ საინტერესო რამეს გავიგებ და შევისწავლე.